თბილისში სანზონაში ჩარგლის ქუჩაზე არის პურის საწარმო გამსახურდიას საცხობი. აი ესეთ ლავაშებს საცხობენ აი აქ შეფუთვაში. Субтат кохтат ламазат, მაგრამ მივიღეთ სიგნალი, რომ სათანადო პირობებს არიცავენ, არის ჭუჭყი, არის დარღვევები. Გადავწყვეტეთ, რომ სურსათის ეროვნულ სააგენტოსთან ერთად გადაგვემოწმებინა ეს ინფორმაცია. Маша, ასე ჩარგლის ქუჩა, გამსახურდიას საცხობი, ლავაში, ნახოთ თუ რა ხდება შიგნით საწარმოში. Ძალიან საინტერესო საწარმოა. Თუმცა ჰიგიენურ სანიტარულ ნორმებთან დაკავშირებით რა გითხრათ? Რასაც ხედავ, არანაირად არ მომწონს. Არსებობს ასეთი მცნება, მექანიკური დაბინძურება, სადაც ფქვილია, იქ იყოს ნატეხები. Არის თუ არა დაშვებული? არ არის დაშვებული, რადგანაც ფიზიკურ საფრთხეს წარმოადგენს, შეიძლება მოხვდეს სურსათში და გამოიწვიოს რაიმე ჯანმრთელობის ზიანი. Აბლაბუდები თუ არის დაშვებული? არ არის დაშვებული, იმიტომ რომ პერიოდულად უნდა სრულდებოდეს როგორც მექანიკურად, ასევე სველიწესით. Აი ასე რომ არის ელექტროსადენები ძირს დაყრილი და საფრთხეს უხდი უქმნის აქ მომუშავე ადამიანებს, ეს უკვე შრომის ინსპექციის პრეროგატივა არის და მათ უნდა გააკონტროლონ და შესაბამისი ზომები მიიღონ. Არის თუ არა დაშვებული საწარმოებში აი ესეთი, ნუ ბინძური ფარდებს არ უწყვეთ, ფარდები, კარგი დავანებოთ. არ არის დაშვებული, იმიტომ რომ ნაჭლის ზედაპირი ზოგადად ძნელი დასასუფთავებელია და არ ექვემდებარება სველიწესით დამუშავებას ყოველდღიურ რეჟიმში, იმიტომ განსაკუთრებით ფქვილოვან პროდუქტების საწარმოში, სადაც დიდი რაოდენობით არის ფქვილი, მტვერი და ასე შემდგომ, ყოველდღურად ვერ დაასუფთავენ ვერც ერთ ვარიანტში. აქ ფაქტიურად ყველაფერი კრიტიკულია, ყველა დარღვევა არის. ფანჯრები დამსხვრეული, ღიობები ენ რაოდენობით, კედლები მოუწესრიგებელი, ნახეთ, ოგისოკო. Нести, чемთვის გამაღიზიანებელი, იცით რა არის? ეხა კედლები აქ სუფთა ნამდვილად არ არის და აი, როდესაც აი ცომი ედება კედლებს და კედლები არ არის არანაირ შემთხვევაში მოწესრიგებული და თან აი ღია პროცესი, სადაც ბატონო არჩილ მიმდინარეობს და თქვენ თვალებიდან გამომდინარე მე წავიხედე და დავინახე და აი ასეთი ცვენის საშიშროება პირდაპირ პურზე. Ну, ай амас ра даварქვა თვითონ. Ეს არის კრიტიკული შეუსაბამობები ნამდვილად. კრიტიკული შეუსაბამობის გამოც ობიექტ შეუჩერდება საწარმო პროცესს. Ай ეხა თუ მიყურებს და კამერები ძალიან ბევრია, თუ მიყურეს ხემძღვანელი, გილოცავთ, თქვენ შეგიჩერდებათ საწარმო პროცესი, იმიტომ რომ ჩვენ მომხმარებლები, ვინც გედობით და თქვენ გაყიდულობთ პროდუქციას, აი ასეთ პირობებში წარმოებული პროდუქტის ჭამის ღირსი ნამდვილად არა ვართ. ჩვენ ამრავინ არ გჩუქრის, ჩვენ ვიხდით თანხას, თუმცა ნაჩუქარიც უნდა იყოს შესაბამისი ხარისხის და უვნებლობის და არავითარ შემთხვევაში აი ასეთ პირობებში დამზადებული. დავიჯერო აქ მომუშავე პერსონალი. აი ამას ყველაფერს ვერ უყურებს? აი ამას ვერ უყურებს? აუცილებლად განახებთ ეტიკეტირებასაც. აი შეხედეთ, ყველა კედელი ნახეთ, აი ყველგან ერთი და იგივე ხდება, ნახეთ. საშინელი მდგომარეობა, წელის გაცხელება ხდება, ნახეთ. აი ესეთი. მე არ ვიცი ამას რა ქვია, არ მინდა გამოვიყენო. ამას რა ქვია, ბატონო არჩი? რუსულად გითხრა თუ ქართულა? ქართულად არ ვიცი. არც მე არ ვიცი, კიპიტილიკი რო ვიცი. ხო, იმიტომ რომ ელექტროგამაცხოვრებელი. ელექტროგამაცხოვრებელი. აი ნახეთ, აი ეს არის ეტიკეტი ლავაში. გემეოს არ შეიცავს, გემეოს რო არ შეიცავს, ეს ისედაც ვიცით, იმიტომ რომ ფქვილი კონტროლდება საბაჟოზე, ეს ჩვეულებრივი ხრიკი არის მარკეტინგული და მომხმარებლის შეცდომაში შეყვანა ის ჯობია ამაზე დააწეროთ, რომ სუფთა პირობებში მზადდება პროდუქცია. მოდით აქ ვნახოთ რა ხდება. ამას შეხედეთ. ეს რა არის? ეს არ ვიცი რა არის. სანამ უშუალო დაფასოება ხდება, ეს მაგიდა ნამდვილად არ არის. სათანადო სუფთა მდგომარეობაში ხდება ჭუჭყის დაგროვება. ხო, აი შინით რომ შევეხედოთ, აი ნახეთ რა მდგომარეობაა. სტეპლერები და ისინი ზოგადად, რავი, აქ სტეპლერის გამოყენება არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება ფიზიკური სტეპლერი პულში მოხდეს. იმიტომ ყოველ ხანჭაჭიკოს, მაგრამ ამას თავი დაანებეთ, ბატონო არჩილ, ნახეთ, ამას შეხედეთ.
ამას შეხედეთ. სახაც ხდება კედლებიდან ცვენა და ჭუჭყის დაგროვა. ეს უნდა იყოს პირველ რიგში სუფთა მდგომარეობაში, იმიტომ რომ აქ ხდება როგორც ხედავთ უშუალოდ ლავაშის განთავსება და შემდეგ შეფუთვა და პირველ რიგში ეს უნდა დასუფთავდეთ. ცვენა მიმდინარეობს, შეხედეთ, აი როგორ ამ მდგომარეობაშია ყველაფერი. აქ ნახეთ, ეს არის უშუალოდ საწარმოში, სადაც ღია პროცესები მიმდინარეობს, ნახეთ, აი ეს არის საწარმოს მდგომარეობა და მოდით კიდე გაჩვენეთ რამოდენიმე ადგილს. ეს არის კიბეები. აი იქ შესასვლელი არის გვერდით. მარცხნივ შევდივართ უშუალოდ საწარმოში. ეს არის ტერიტორია, ზედა ტერიტორია, რომელიც უზომოდ ბინძურია და ეს მტვერი ყველაფერი აბსოლუტურად ჩადის საწარმოში და აი შორსაც არ გინდათ წასვლა, აი ეს არის მზა პროდუქცია. აი ეს არის ამზადებენ აი ესეთ ლავაშებს, რომელიც მოსახლეობა ძალიან უყვარს და აი ესე ბინძური ფეხები შევდივართ ჩვეულებრივად საწარმოში. ობიექტზე დაფიქსირდა რამოდენიმე კრიტიკული შეუსაბამობა, რის გამოც ობიექტ შეუჩერდება საწარმო პროცესი მათ აღმოფხვრამდე და მის მიმართ გატარდება კანონმდებლობით გათვალისწინებული ქმედებები, მათ შორის ჯარიმაც და საწარმო პროცესის შეჩერებაც.